დაწყებით ბატონო ლადო, ჩვენ ბოლო პერიოდში რაც ჩაიარა უკვე არჩევნებმა და რაც დასრულდა აი ეს ბატალიები და შემდგომ მოყოლილი პროცესებში მეტნაკლებად სიცხადე შევიდა, რა პრეტენზია აქვს ოპოზიციას ან რა პასუხი ხელისუფლებას, კვლავ დღის წესრიგში დაბრუნდა პანდემიის საკითხი. დღეს რა მდგომარეობაში იმყოფება ქვეყანა და რამდენად რა დოზით მოგვიწევს, იმიტომ რომ ჩვენ გაზაფხულზე პრაქტიკულად გავიარეთ ყველა ის შესაძლო შეზღუდვა, რაც კი შეიძლება გამოყენებული იყოს პანდემიის წინააღმდეგ. ეხლა რა დოზით მოგვიწევს ჩვენ რაიმე შეზღუდვებზე გადასვლა იმისათვის, რომ კვლავ შემცირდეს ის რიცხვები, რომლებიც რაღაც რეკორდულ რაოდენობამდეა გაზრდილი? უმესი მადლობა მოწვევისთვის და კიდევ უფრო მეტი მადლობა ასეთი კარგი შესავლისთვის, როგორი ანალიტიკური მასალა მიაწოდე მსმენელს და მაყურებელს, რომელიც ელოდება ჩვენგან გონივრულ ნააზრების გადაცემას. რომ ჩვენ არ ვართ განყენებული სახელმწიფო, ჩვენ ვართ იმ გემში, და ეს გემი არის ჩვენი პლანეტა, სადაც ეს ვირუსი მძვინვარებს. ამიტომ, როდესაც ოპონირების რეჟიმში შემოდის ჩვენთან საგი ოპონირება სხვარი და როცა პოლიტიკური ოპონენცია, სადაც უფრო მეტად დემაგოგია ჭარბობს, დასაკვირველია მოსახლე იბნევა და ვერ აკეთებს ზუსტ ანალიზს, რასთან გვაქვს საქმე. მოდი მარტივად ვთქვათ, ეს ბევრჯერ მითქავს გაზაფხულიდან, მაგრამ ეხლა ვიტყვი. ვიცით ყველამ, უკვე ვიცით და გავიცანით, ვინ არის ეს ვირუსი. დიდი ნაწილი გავიცანით. გავიცანით, ვინ არის მისი გადამტანი, მტარებელი და ისიც გავიცანით, რა პირობებში გადადის. უკვე ემპირიულად ძველი ძველთან შედარებით მეცნიერულ საფუძველზე გაიცრა, გაირანდა, შედარდა ძველს, ამოტივტიდა ეს გამოსვლის გამოვლენილი გზა მეოცე საუკუნის გარიჟრაზე ვებერთელა დიდი პანდემიის გადატანის გამოსვლება და შეჯერდა, რომ რაღაც რაღაცები ყველამ დედამიწაზე მოსახლემ უნდა გავისიგძეგანოთ. და ეს არის განათლებულობის კუთხე, რომ პანიკას, შიშ, არასწორი ინფორმაციის გავრცელებას ადგილი არ დაუთმოთ, მომზადებული შევხვდეთ ამას საინფორმაციო ველში. მეორე, მომზადებული შევხვდეთ ინფრასტრუქტურულად, მომზადებული შევხვდეთ პროფესიულად და მომზადებული შევხვდეთ შემდგომ პერსპექტივაში მის საწინააღმდეგო ვაქცინისა და სამკურნალწამლო თუ ასეთი შესაძლებელი გახდება მის მომზადებაში. ეს არის მოცემულობა დედამიწაზე. ვინ როგორ იქცევა, ეს სხვა საქმეა. ჩვენ ვიცით, შედემმა თქვეს თავის დროზე, რომ იყოს მიუშავ თავის ნებაზე და ჯოგური იმუნიტეტი გამოიშავდება და მათაც კი აღიარეს მაის მეცნიერების ნაწილი და უკაცრესი შეზღუდები დააწესეს 8 ადამიანზე მეტი თავშეკრის ადგილზე არ შეიძლება იყოს. ვიცით ისიც, რომ ეხლა მე მინდა ცოტა კინეულ თემებს ვეხებით მართალი, მაგრამ ჩვენი მშრომელი მაყურებელი ამას გაიგებს. ეხლა ჩვენ ზეპარტიულ თემაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ სიცოცხლეზე ვლაპარაკობთ, ჩვენ ჯანმრთელობაზე ვლაპარაკობთ, რომ ჯანმრთელმა ცოცხალმა და ჯანმრთელმა ადამიანმა უნდა მართოს ქვეყანა, გააძლიეროს ეკონომიკა, რეცესია უნდა გამოასწოროს, უნდა წავიდეთ ეკონომიური დისკენ და აი ამ ცოცხალ ჯანმრთელ ადამიანზე ვლაპარაკი. ხუმრობით, დაავადებას უნდა 15 წუთი, გამოჯამთელებას უნდა საუკეთესო ვარიანტში 2 კვირა ან 30 დღე. და ამ გამოჯამთელების გზაზე შეიძლება ფეხი დაგიცდეს და ამ ვირუსთან არასწორი მოპყრობის დროს ან არასწორად დიაგნოსტირების ან გვიან მიმართვის შემთხვევაში შეიძლება ლეტალურად დამთავრდეს. ეს ისევ ამბობ. თითქოს და ხუმრობი და რა საშინელება არის ერთი კაცის გარდაცვალება? ერთი კაცის, ეხლა სტატისტიკურ მონაცემებს ვიზახით ხოლმე, მსოფლიოში დაავადდა დაახლოებით 60 მილიონი ადამიანი. 60 მილიონი გამოცხადდა, ახლობით 200 მილიონი და არის მტარებელი. ეს ხო ჩვენ ვიცით ყველამ კარგად. 200 მილიონი პოტენციურად საფრთხეს უქმნის მეორეს, მესამეს, მეოთხეს და თუ მან გაფრთხილებულად გონიერად ან მიუძღა თავის გადასაგმელ ნაბიჯებს, ჩვეულებრივ სოციალურ სფეროში, პოლიტიკურ სფეროში მოведი იქამდე, პოლიტიკურ სფერომდე, სადაც დიდი ზიანი მოგვაყენა ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში. არა მარტო იგნორირება. დღესაც არის ბევრი ადამიანი პოლიტიკურ სფეროზე, რომელსაც რაღაცამ რა მოძრავეს მაინც ვერ ამოხსენი ამდენი წლის კაცი ვარ. მარტო ის რომ რემანში მოახდინოს, ეს ხო სისულელია, იმით რომ მოსახლე განათლებულია და ას განათლებულ მოსახლეობაში ამდენ რემანში შეიძლება შეუძლებელია, რომ ყველაფერი წყალდა მეწერს, მეცხერს აუღია, მე თუ არა ვარ, ესე სამგონია, სორი მიდგომა, მაგრამ ადამიანს რომელსაც ეუნებია რომ შენ პოტენციურად შეიძლება, მაგრამ თქვა ვირუსი არ არსებობს. დღესაც მე მშვენდა დაუმტკიცო, რომ ვირუსი არ არსებობს. ხო, მე შევხვდა ესეთი ადამიანების, რომელსაც მიაჩნიათ, რომ ეს ცალკე რაღაცა
განსხვავებული ვირუსი არსებობს, არის რაღაცა გრიპი, ეს ყოველწლიურად ხდება, ანუ არანაირი განსხვავება, ანუ სკეფსისი მოსახლეობის ნაწილში არის. გადავიდეთ ისეთ თემაზე, რასაც ქვია ჯანდაცვის სექტორი, იმიტომ რომ მაშინაც გაზაფხულზეც იყო საუბარი, როდესაც აი ეს ვირუსი ნელა შემოვიდა და იყო აზრთა ჭიდილი, აბა ეს რა არის და რითია განსხვავებული. Ну ფაქტია, რომ ჯერჯერობით არ არსებობს ვაქცინა, ანუ პრეპარატის საშუალებით მას ვერ შეაკავებ. Да, იყო საუბარი, რომ უბრალოდ ძალიან ბევრი სწრაფი გადაცემა, რეკორდული რაოდენობის ადამიანი დაავადდება და შემდეგ ეს სისტემა უკვე ვერ გაუძლებს, ანუ ის საწოლი ადგილები, რაც გვაქვს და ის საკმარისი ექიმი და ასე შემდეგ. დღეს რა მდგომარეობა ამ ხრევ ქვეყანაში, რამდენად აი ის თვითონ კოვიდისთვის გამოყოფილი სამედიცინო ინფრასტრუქტურა უძლებს აი ამ ნაკადს და ხომ არ იქნება საჭიროება, რომ მთლიანად მთელი სამედიცინო სექტორი, აი სხვადასხვა პროფილის ექიმები, ვისაც კი სამედიცინო ოდნავ რაღაცა ტიპის განათლება აქვს, აღმოჩნდნენ ჩართული ამ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. მოსებელობა ასეთია. ჩვენ რაც გვაქვს ქვეყანას დამოუკიდებელ საქართველოს ის გვაქვს. ეხლა ამ სასოფლო ფონდის დამატება, ახალი სახლების აშენება, სამაკვეთების აშენება ეს პრაქტიკულად მოუსრებელია, უტოპია. ვიღაცამ ამას და 17000 საცოლია ასეთი რესურსის თლიანი. მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ, იქ არის ბავშვთა სექტორი. მშობიერობას გააჩერებ? და გარდა მშობიერობის ასე სხვა ღდია, სხვა ტიპის. მაგრამ მოვდივარ, სომატიურ სხვა პათოლოგიას, კარდიოვასკულარულ პათოლოგიას გააჩერებ? სისტემას გააჩერებ, ისემიერ ინსულტებს გააჩერებ, ვერ გააჩერებ, ხო? ანუ ჩვენ ამ ურთულეს გამოწვევის პირობებში თან რა რთული გამოწვევის წინ დგას მედიკოსი და სამედიცინო სისტემა. ის არის კიდევ ერთხელ ვამბობ. ისეთი კონტინგენტი დაკომპლექტებული, რომლის წინაშე ქეც ვიხრი, თითოეული ექიმის მიმართ, მართველის მიმართ, სანიტრის, ექთნის, ყველას მიმართ, იმით რომ მათ ისინი დონორებიანია ბუნები და თავისი თავი დადეს ამ სამშობლოზე. რამდენი გარდაიცვალა? იმიტომ რომ ვერ მოასწრო ადაპტირება, რაღაცა ბევრი ხელშემშლელი ფაქტორი იყო, თავის თავი გადადო. ოღონდ აიქ ვიღაცა ადამიანი გადაერჩინა. ეს ადამიანი და მithumetes ისეთ ქვეყანაში როგორიც ჩვენავართ, რომელსაც ეს მოცემულობა გვაქვს და მეტი არა. მაგრამ რაკნეს ამ ადამიანებმა უყურე პირველ პერიოდში, როდესაც ჩვენ პირველი ფაზის დასასრულს იყო შეკეების ფაზა. გავეცანით ამ ვირუსს და გადამზადების პროცესი დაიწყო. გესმის, სად არის წინსრებად? ჩვენმა ქვეყანამ ეს ჩაკეტვის პროცესი გამოიყენა ამისათვის. ბევრი კი გვიყიგინებს, რომ თქვენ ეს აბა რა გააკეთეთ? ეს გააკეთეთ, დია გააკეთეთ. 1200 სოფლის ექიმი და დაახლოებით 3000-მდე ოჯახის ექიმი გადამზადდა. და ამისათვის ეს არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის დაავადება, რომელიც ძალკე ვირუსი კი არ არის არაფერი. შენში რო შემოვა, აი მერე იწყებს ეკვედებას და შენში არსებულ ყველა სუსტ რგოლს გააძლიერებს. მე ხშირად მეხსენებია ლოკუს მინორის რეზისტენცია, სუსტი ადგილი, სადაც არ იმას ეძებს და ეძებს დაბნეულ ადამიანს, ეძებს წონასწორობა დარღვეულ ადამიანს, ეძებს საინფორმაციო ველში არასწორად ორიენტირებულ ადამიანს და ძალიან ადვილად ხდება მისი დაავადება და მერე მასზე მისი უარყოფითი ზეგავლენის მოხდენა. დღეს რა სიტყვა მდგომარეობა? ჩვენ ვიცით, რომ ქვეყნის დამოუკიდებლობის მერე გარკვეულ წილად მოხდა ოპტიმიზაცია სამედიცინო საწოლების და მოხდა პარიტეტის პროპორციების დარღვევა. სახელმწიფო სექტორი ჩაიჭვიჭა და გადმოვიდა კერძო სექტორში. ეს იყო საკმაოდ რთული გამოწვევა. აი ხათ ჩვენ მაგალითად ჩვენი საუბრის მერე მენაში რომ ერთ-ერთ სამომავლო გეგმაში თქვა, როგორც ჩვენ გვაქვს გამიზნული სახელმწიფო სექტორის გაძლიერების შესახებ რო დავიწყოთ ლაპარაკი. აი ეხლა ჩაულებრად ჩავაგდეთ მარცვალი. ან სახელმწიფო ჰოლდინგის გაძლიერების თაობაზე დამიჯერე. პარლამენტში შემოსვლის მერე ჩვენი ოპონენტები დემაღა და გადაივლის ეპიდემია. ეს პანდემია გადაივლის. და მეორე დღესვე იტყვიან ეს ტვირთი სახელმწიფო რატო უნდა ზიდოს? ეს ჰოსპიტალური სექტორი თავისი ექიმებით რატო უნდა ზიდოს და დაიწყებენ კერძო სექტორის ამხედრებას სახელმწიფო სექტორის წინააღმდეგ. გესმით? და ეს არის ცუდი ბრძოლის ხერხი, პოლიტიკური ცუდი ბრძოლის ხერხია, მავნეობის ხერხია. თორე ის მარაგი მარკაპი, რომელიც ქვეყანას შეიძლება ქონოდა, მე ვამბობ, როცა ჩვენ დავიწყეთ დამოუკიდებლობა, საქართველოში ცით ამდენი საწოლი იყო 58000. საქართველო განიხილებოდა საბჭოთა კავშირის დროს როგორც ზურგის ჰოსპიტალი.
და იმ უბედურებისა და აი ატომური აფეთქების საქართველოში როგორც госпиტალი განეხილებოდა. დამოუკიდებლობამ და იმ დროის თქვენს რომ ამდენი სატროლი არ არის საჭირო და მივედით იქამდე სადანაც მივედით 17000-ია დღეს სატროლი. მაგრამ როგორ მოულარა ხელისუფალმა ამ 17000 სატროლს კერძო სექტორთან ერთად? როგორ ითანამშრომლეს? შესანიშნავად ითანამშრომლეს დღეს არსებულ ვითარებაში. და მათ თქვენს რომ ჯერ ოლამპსეკეთო სექტორს გამოგვიყენეთ საგავაკეთოთ. როგორ მოვიქცეთ? გიბრიდული ნაწილი შევქმნათ, გიბრიდული სკრინინგები, სადაც ნაწილი დაეთმობა COVID-ს, ნაწილში აი იმ გამოწვევებს, რომელიც წავიდნენ ამ თემაზე. ითანამშრომლეს, გადაამზადეს, მაგრამ ამასაც რესურსი აქვს, ხო? და ჩვენ ხედავთ, რომ ასთავარია მოხდა სასტუმროების ინფრასტრუქტურის გამოყენება. ის საერთოდ შეიძლება იქნას. ხო, მოიქაც COVID-იანები დღეს განთავსებული არიან, ვისაც არ არის. როგორც ქვიანური ნაბიჯი იყო, უყურე? და ჩვენ ხედავთ, ეხლა თქვენ ბძანეთ, რომ შემდეგ რო დავიწყოთ არსებითი დისკუსია და თქვენ მოიხმოთ კიდაც გერმანიის არაერთი ქვეყნის, ევროპული ქვეყნის მაგალითი, სადაც სახელმწიფო სექტორი ძლიერია სამედიცინო ნაწილში. ამ მაგალითების მიუხედავად, რა თქმა უნდა, წააწყებით ოპონირებას და მეტიც, დღეს როცა სასტუმროების ინფრასტრუქტურის გამოყენება მოხდა ეფექტურად, აი ამ ბრძოლაში ჯერ საკარანტინეს ივწეებათ, ახლა ეგრეთ წოდებულ COVID სასტუმროებში, დღესაც კი ჩვენ ვისმენთ კრიტიკას ამ ნაბიჯის და პრაქტიკულად მე არ მახსენდება სახელმწიფო მხრიდან გადადგმული ნაბიჯი, რაიმე რომელიც არ გამოყვა ამ კარცეცხლის ქვეშ. აი ეს კრიტიკა სადმინის, ისი COVID-ის სასარგებლოდ, ვირუსის სასარგებლოდ. ეს კრიტიკა არის საფუძვლად მოკლებული კრიტიკა არის. აი შიგნიდან გამოშიგნული კრიტიკა, ოღონდ თქვან და მეტი არაფერი. და ეს, როდესაც გარეთ გავრცელდება ეს ადამიანი, რომელიც ამას ისმენს, დღეს ერთმა ამერიკა და ერთ არსუხურებდაო, დედა ჩემიო და წრემამ დაარტყავ მიხარ. მე ვთქვი არ არაყურებინო, იმით რომ იქ მილის შტურმი, საშინელი აი ამ ბრეინზე, ამ ტვინზე და შემეცნების დარღვევაზე. ეს საწამლავი, არასწორი სიტყვა საწამლავად მოქმედებს, მაგრამ გონიერ გაწონასწრებული ადამიანი, რომელიც აი პროფესიულ გაჯერებულია და იცის გამოცდილება გასწია, ის გაზდა ღაღადებს. აი შენ გადაცემაში როგორი სწორი ინფორმაცია, ამას უცბად შეიძლება აბერაცია გაუკეთოს შენმა ოპონენტმა და ეს ციფრები დაატრიალოს უგუღმა და სხვა კუთხიდან მიაწოდოს. და ის როგორც საწამლავი ისე მოქმედებს. გერმანია რო ახსენე, საფრანგეთსო გაუჭირდა საწოლო დღეები, გერმანიაში გადმოიყვანეს პაციენტები. ესეთი მაგალითები არსებობს, რომ შეხედა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს სამჯელო საკითხია, მაგრამ ეს როგორ შეიძლება ცეცხლიანთია და ანდო სანამსეცში აკრობ ამაზე მიდიოდეს ლაპარაკი. ფაქტია, რომ ქვეყანაში იყო არჩევნები, კოვიდი არ აღმოჩნდა ისეთი ზოგად ეროვნული მნიშვნელობის თემა, რაზეც კონსენსუსი მოხდებოდა და პრაქტიკულად არც არაფერი არ აღმოჩნდა ეგეთი თემა და ყოველგვარი წესების გარეშე იყო ეს შეტაკება თავისი რეალურ დროში აქციებით და ხალხმრავალი თავყრილობებით. დღეს როცა არჩევნება ჩაიარა, აი თქვენ როგორი აი ბოლო კითხვას დაგისვათ, როგორი პროგნოზი გაქვთ მომავალი ზამთრის, ანუ სად უნდა გაიაროს, მაინც რა ტიპის შეზღუდვები უნდა შემოვიღოთ და როგორ წარიმართება ცხოვრება, იმიტომ რომ თუნდაც აი თებერვლამდე რო ავიღოთ, სადაც რაღაცა პროგნოზით არსებობს, რომ ვაქცინა გამოშთება, ამერან გამყოლელზე უკვე ისაუბრა, რომ ჩვენ რაღაცა ვართ იმ სიაში, რომელსაც რაღაც ნაწილი შეიძლება 700000 დოზა ვაქცინა მივიღოთ. აი აქამდე ხო 700000 ადამიანზე. ხო. აქამდე როგორ შეიძლება რომ მივიდეთ და რა თე პირველ რიგში ადამიანს ჭირდება რაღაცა მოლოდინის შექმნა და რაღაც სტაბილური გათვლა. რა შეიძლება უთხრათ ესე დროს? პირველი საყვედურით დავიწყებ. იმ ადამიანების, ვინც ეს ტალღა გააძლიერა. ანუ ყველა ის ადამიანი, რომელიც სხვადასხვა რეგიონებიდან ერთ სივრცეში იყო შეკრებილი პოლიტიკური თითქოს და ასეთი როგორც ხა გამოწვევის წინაშე და მათმა მერე თავის რეგიონებში წაიღეს და უკვე არა მარტო ლოკალური აფეთქებებია, სრულიად საქართველოს ყველა რეგიონში არის ეს აფეთქება. ამაში ის წვლილი მიუძღვის თავისი უარყოფითი წვლილი იმ ყველა შეკრებას, რომელიც ჩემდა სამწუხაროდ სულ სხვა მოტივით და სხვა ვნების ფორმით განახორციელა ოპოზიციამ და ამაში მათ თავისი წვლილი უნდა ზიდონ უცილობლად. ეხა გამოსავალზე ლაპარაკი რაც არის. და საკურა ჩვენ ახლა ასე არ უნდა ვიფიქროთ, რომ მარტო COVID-ია, COVID-ი ხა ჩვენ ვიცი სეზონური გრიპებია. და უკვე მოსახლეობა საქმის კურჩია ჩაყენებული, საკმარისი რაოდენობით არის ის ვაქცინა, რომ ყველა რისკ ჯგუფმა აიცრას და სეზონური გრიპისა და ამ COVID-ის შერწმა არ მოხდეს. ჩვენ არ ვიცით როგორ მოიქცება ეს ორი ვირუსი ერთმანეთთან. შეიძლება ზურგშექცევიდან მე პოპულარ შეიძლება რომ ადამიანს ერთდროულად ორივე დაემართოს. ხო, ახლა მაგას ამბობ, აი პოპულარული ნაზავით. შეიძლება ისინი ზურგშექცევი დადგნენ და ერთმანეთი განიზიდონ. ანუ არ მიუშავს მეორე განა და შეიძლება ზედდება მოხდეს და ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს. და ეს კიდევ იმ ადამიანებზე, რომელსაც იმუნური სისტემა აქვს შეურაცხყოფელი ან სუსტი აქვს და ან უსაფრთხო სისტემა, ნერვული სისტემა, სასუნთქი სისტემა, ენდოკრინული სისტემა, ეს არის მწყობ არ არის, ძალიან მწყობში ჩაყენებული და სეზონ
სეზონური გრიპისა და კოვიდის დამფრამ შეიძლება გამონება გართოს. ეხლა აქ არის ყველაზე მთავარი პირდაპირ და გუკავშირები. ჩვენს ვინ არ პარლამენტი ვინ არის? საკანონმდებლო სივრცეა. მე დირექტივა სხვა, მე შენი უფროსი ხარ, აი ვინმეს უფროსი ხარ. როგორ გავბედავ, რომ ვინმეს გავასალო? Уброд, ეს არის მესნიერული ბრძოლის შედეგად მიღებული ნორმატიული აქტი, რომელიც ყველა საფრთხეებს ითვალისწინებს და ამ საფრთხეების გათვალისწინებას გთხოვს თითოეულ თქვენთაგანს. ეს არის მედიატორი ცუცა და კავშირის დაგეუნება. აი ჩვენ ამ წესებით შეგვიძლია ეს საკითხი მოვარეგულიროთ. ანუ გართულება ნაკლები იყოს, არ გადავთვირთოთ სექტორი, ჰოსპიტალური სექტორი და შემოდის ერთი თემა. აი ხომ მე პირველად ვაჟღერებ ამას. არავისთან შეთანხმებული არ ვარ. ადამიანს როდესაც რაღაც აწუხებს, კითხვის ნიშანი პასუხის გამცემი ჭირდება. და ხელისუფალმა ჩვენმა თქვა, ყველას გთხოვთ თქვენი ოჯახის ექიმის ტელეფონი პირადად იქონიეთ და როგორ ახალ ასე მჭირს და უცბად იქიდან არაუშავს, ეს კარგად იქნება, დარიგება, ეს არის პირველი შველა, ანუ სიტყვა წამლის ფორმატში გადაიტანა. იმიტომ დობით აღჭურული. ეხლა მე მაქვს ასეთი რამე ტელევიზიებთან. მაგალითად, იმ ტელევიზიას, რომელსაც მე უდიდეს პატივს ვსებ თავისი ისტორიიდან, გამონული ცხოვრებიდან, ამათ მეტი კოვიდი გამოიარა იმ ტელევიზიამ და გაუძლო და გადაურჩა და ხელახლა დაიბადა და ისევ კარგი სივრცეს კარგად იპყრობს თავისი შემეცნები და თავისი სწორად ორიენტირებული, კარგი გააზრებული ნაფიქრი. გავაკეთოთ ასეთი რამე. 15:25-იანი, 9 საათზე, 12 საათზე, 3 საათზე, 6 საათზე, ისევ 9 საათზე, 12 საათზე. 15 წუთით თქვენ ინფორმაცია რომ მორჩება ან დაიმა თელ მოსახლისთვის როგორ ახართ გაიგვიძეთ ტემპერატურა რამდენი გაქვთ აბა შეხედეთ თქვენ თავს რამე ხوار გიჭით და შევეხმიანოთ და იმ 15 წუთში მივცეთ ის საერთო მონაცემები ყველას ყოველდღე ანუ ერთიანი გავხდეთ ერთ სივრცეში მოვეწეთ რომ იმ ადამიანთან ინტერაქცია კონდეს რომ თქვენ მარტო არ ახართ აქა ვართ თქვენ კი გვაქვს ხელი ხაზი გვაქვს 112 გვაქვს პირადი ოჯახის ექიმი გვაქვს 15:05 უამრავი ტელეფონები გვაქვს მე რა საზოგადოებრივი უამრავი ადამიანია რომელიც გვეხმარება ეგ ეს გვაქვს მაგრამ აბა ამ ტელევიზიამას გააკეთოს ასეთი ინოვაცია და 3 საათში ერთხელ ეხლა ეს არ არის ისეთი ტრამა რომ უცბად ისეთი ტრამა მოგივიდეს წუთები და წამები წვეთეს ამას მაგრამ ორიენტაციაში მივეხმარებით მეტყვით აბა არ იღელვოთ ასეთი ნიშნები ამას ახასიათებს ასეთი და უცბად ეს ოჯახის ექიმის ინსტიტუციის ფუნქციის ნაწილობრივ შემსრულებელი შეიძლება გამოდგეს ამ ტელევიზიის და თქვენის თუ მე გამოგონის გამსერბიან და წამოვნენ ჩვენთან ერთად ამ გზაზე მოსახლეა მიდი ისარგებლეს საგი კონკურენცია. რა შეიძლება საწოლ დღეების რაოდენობას? საწოლ დღეები დღეს უძლებს ამ დატვირთვას. მაგრამ ჩვენ თუ ასეთ პიკზე წავედი და 4000 და 4 და თამარი რა არის? აქ არის ბალანსი. დაავადებული, გამოჯამთელებული. დაავადებული, გამოჯამთელებული. თუ ამათი წონასწორობა დაცული იქნა, მაშინ დაავადების კვეფიერ დაავადება რამდენიც იქნება იმდენი გამოჯამთელება, საწოლი ფონდი ამას გაუძლებს. მაგრამ სამწუხაროდ ჯერესი არ არის დაავადებული მეტია, ვიდრე გამოჯამთელებული. ამან შეიძლება გამოიწვიოს სავადმყოფოს უშუალოდ პროფესიული საწოლის დაკავება და ის ადგილი დაიკავა სხვა ადამიანმა, ვიდრე იმან, ვისაც მართლა ჭირდება პროფესიონალური ჩარევა. აქ მინდა მოსახლესთან მივიდე, როგორც ჩემი ოჯახის წევრთან, თითოეულ თქვენთანგანაც. არ ინერვიულოთ. ქვეყანა ეს ხელისუფალი ხას უსვამ, გამოდის მისი ამომავალი წერტილი, ხარ თითოეული თქვენთაგანი. თქვენი ჯანმრთელობისა და თქვენი სოციალური მდგომარეობის გამოკეთილშობილებაზე ფიქრობს და იხსნის და მერწმუნეთ, რომ ჩვენი ერთად გომი არა დაპირისპირებით, ჩვენი ერთად გომი გაჭირებაში შეხიდებით, ჩვენი ცოდნის სწორად გადანაწილებით. ამ ზიარი ჭურჭლის პრინციპიდან გამომდინარე, ამ დაავადებას შესაძლებელია, იმიტომ რომ მარტონი არა ვარ. სოფლიოში ამ ქვეყანამ დაიმსახურა თავისი კებიტი სიტყვა კი არა, პარტნიორის სახელი, ძალიან კარგი პარტნიორი, რომელსაც ბრძოლაში სენდობიან და ყველაფერში დემოკრატიის გამითარების გზაზე და იმ ხელისუფლების ნამოქვედარ ნაღვაზია ის, რომ დღეს ის ვაქცინა, რომელიც შემოდის ჩვენ ველზე, დედამიწა რომ ამოსუნთქვას აპირებს ამ ვაქცინით, უკვე ჩვენ ჩაწერილები ვართ ამაში. ჩვენ ეს ავტომატურ რეჟიმში იმ 700000-ზე მართალია 1.400.000 შემოა, ეს მაგრამ 700000 მოსახლეზე პოპულაცია პირველ ეტაპზე. ესე იგი, თქვენ უკვე თქვენი გამოსვლით ის ფუნქცია უკვე შეასრულეთ, რაზეც ისაუბრეთ. დიდი მადლობა სტუდიაში მომზადებისთვის. ჩვენ გავაგზავნებთ კლავრად. დიდი მადლობა. ხაგი გადავინაცვლებთ ვახტანგ ჭარაიასთან, რომელიც ხაზია